საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაციები ახალ რეალობაში აღმოჩნდნენ. შემზღუდავი კანონების ამოქმედების შემდეგ მათი საქმიანობა სერიოზულ საფრთხეში მოექცა. სამოქალაქო სექტორში ამბობენ, რომ ამ ცვლილებებით პირველ რიგში ზარალდებიან მოქალაქეები, განსაკუთრებით ის ადამიანები, ვინც მათ პროგრამებსა და დახმარებებზეა დამოკიდებული. განსაკუთრებით ბოლოს 3 კანონი, ეს არის გამჭვირვალობის კანონი, რომელიც საზოგადოებისთვის ცნობილია როგორც რუსული კანონი. ეგრეთ წოდებული ფარა და შემდეგ გრანტების შესახებ კანონს გააჩნია მგუდავი ეფექტი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისთვის. ბუნდოვან და გაურკვეველ და სტრესულ სიტუაციაში ვიმყოფებით როგორც ჩვენ, ისე ძალიან ბევრი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაცია. მეტიც ძალიან ბევრმა ორგანიზაციამ დახურა ოფისები, გამოაცხადა თვითლიკვიდაცია, გაუშვა თანამშრომლები. ჩვენ მაინც ჩვენი რესურსებით მოხალისეთ აი ესეთ გაწვრთნილი გუნდით ვცდილობთ, რომ ჯერჯერობით ამ სერვისების ყდომა არ იყოს და რაღაცნაირად გავაგრძელოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. დღეს, როდესაც უამრავი საკანონმდებლო ცვლილება მოხდა, მაშინ როდესაც არ ვიცით, როგორი იქნება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების პოლიტიკა და სამომავლო ნაბიჯები, მაშინ როდესაც ვხედავთ, რომ ყოველდღიურად თითო ორგანიზაცია ან ფონდი აცხადებს უარს საქმიანობის გაგრძელებაზე, ან წყვეტს, ან აჩერებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ელემენტარული რისის შექმნაც და რაზეც ხელმისაწვდომობის გაზრდა თითოეულ ჩვენთაგანს და მსგავს ორგანიზაციებს შეეძლოთ, ამ რესურსსაც დავკარგავთ. სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერის პროექტებზე ევროკავშირის მხრიდან იხარჯებოდა სულ 5% მთელი დახმარებისა, რომელიც მოდიოდა საქართველოზე და ძირითადად სახელმწიფო სექტორში. ძირითადად სამინისტროებში პირდაპირ მათი ბიუჯეტის, მათი ხელფასებისთვის უგნებავთ ასევე სიპები რო აქვს შექმნილი სახელმწიფო სამსახურებში, ხო, სხვადასხვა სამინისტროებს. ამ სიპებში აღებული ხელფასები ძალიან ბევრი ფინანსდებოდა ევროკავშირიდან და შეერთებული შტატებიდან. ამის გარდა, რა თქმა უნდა, ის დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები. არასამთავრობო ორგანიზაციები ამ კანონებს ხედავენ, როგორც მცდელობას, ხელისუფლებამ გააკონტროლოს კრიტიკული ხმები და შეამციროს საჯარო სივრცეში დამოუკიდებელი ორგანიზაციების როლი. მათივე თქმით, ეს რეგულაციები მიმართულია იმისკენ, რომ შეაშინოს ის აქტივისტები და ჯგუფები, რომლებიც დღეს პრობლემებზე საუბრობენ და მოქალაქეთა უფლებებს იცავენ. რუსეთი სრულ მასშტაბიან რბილ ძალას გამოიყენებს საქართველოში. მე არ ვამბობ აქ შეიარაღებულ კონფლიქტზე, რადგან რუსეთი უკვე ჩართულია შეიარაღებულ კონფლიქტში და ამ დრაკონული კანონების, შემზღუდავი კანონების, ამკრძალავი კანონების და ჩვენი საერთაშორისო თანამეგობრობიდან იზოლაციის მეშვეობით განახორციელა, აი სწორედ ეს არის რბილი ძალა და ბევრი ორგანიზაცია დაგვტოვებს, ბევრი ორგანიზაცია ალბათ კიდევ მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ შეწყვიტოს წლის ბოლომდე დაასრულოს პროექტები, მაგრამ მერე აღარ გააგრძელოს, რაც გამოიწვევს ჩვენს იზოლაციას საერთაშორისო სამყაროსგან და დავრჩებით ამ პატარა რეგიონში, რომელსაც რუსეთი ყავს თავზე, ასე ვთქვათ, ჩრდილად და დაუბრუნდებით იქ, საიდანაც ჩვენი წინაპრები ისტორიულად ცდილობდნენ გამოსვლას. გოლის გატანამდე, სანამ კომბინაცია დაიწყება, build-ups ეძახიან, აი როგორ ემზადები კომბინაციის დასაწყებად. დანარჩენი ყველაფერი, რაც ხდება, არის ეგრეთ წოდებული build-up იმისთვის, რომ საბოლოო კომბინაციით ავტორიტარიზმი დაამყაროს. საბედნიეროდ სამოქალაქო საზოგადოება საქართველოში, ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები, მედია აღმოჩნდა წარმოუდგენლად უფრო მედეგი და მდგრადი ამ გამოწვევების წინაშე, ვიდრე მაგალითად იმავე ბელორუსში, იმავე რუსეთში, იმავე ჩვენს არ დავასახელებდა მეზობელ ქვეყნებში. და ჩვენ ამ ვითარებაში ვახერხებთ, რომ გარკვეული შეკავება რაღაცნაირად შევძლოთ ავტორიტარიზმის დამყარების ტემპებში. თუმცა ამას რამდენი ხანი მოვახერხებთ, რა თქმა უნდა, ცოტა რთული საპროგნოზოა და აი ეს უნდა გავაგებინოთ ადამიანებს, რომ თუ ჩვენ ეს არ შევაკავებთ, ბოლო სადგური იქნება ავტორიტარიზმის დამყარება. მიუხედავად საკანონმდებლო ცვლილებებისა, საქართველოს არასამთავრობო სექტორი ცდილობს არ დაკარგოს მთავარი მიზანი, დაიცვას ადამიანის უფლებები, გამჭვირვალობა და კანონის უზენაესობა.